გამარჯობა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერში არის მოტივაცია. ჩვენი სტუმრები ნიკა მესხი, მცირეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი, დავით ცომაია, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need კოორდინატორი და კომპანია აგროქათლის წარმომადგენელი ავთანდილ ჯავახიშვილი. დღეს ჩვენ ძირითადი თემა არის ფიტოსანიტარული რეფორმის შესახებ. 2014 წლის საქართველოს პარლამენტის მიერ რატიფიცირებული იქნა ერთი მხრივ საქართველოსა და მეორე მხრივ ევროკავშირისა და ევროპის ატომური ენერგიის გაერთიანებას და მათ წევრ სახელმწიფოებს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმება, რომლის უმნიშვნელოვანეს ნაწილს წარმოადგენს ევროკავშირთან ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, ეგრეთ წოდებული DCFTA, რომელიც ძალაში შევიდა 2014 წლის სექტემბრიდან. DCFTA ძალიან ამბიციური შეთანხმებაა და ის ხელისუფლების მიერ მრავალი რეფორმის განხორციელებას გულისხმობს. Ну, რა თქმა უნდა, ეს რეფორმები ერთ დღეში არ ხდება, ამას ჩვენ გვაქვს დრო 12 წელი და ეს რეფორმები უნდა ჩვენ დავამთავროთ 2026 წელს. მაგრამ გვაქვს გეგმა, გარკვეული გეგმა და ჩვენ ამ გეგმას მიყვებით. არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need მაგის ძირითადი მიზანი არის გაცნობოს ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი გლეხი, მეურნე რა ელოდება წინ, რა რეფორმები უნდა განხორციელდეს თავის მეურნეობაში. ამიტომ მე პირველი შეკითხვა მაქვს ბატონ დავითთან. და ბატონ დავით, ორი სიტყვა თქვენ როგორც კოორდინატორი გითხარით თქვენი ძირითადი ამოცანები. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს უყელას და ყველას უსურვებ საუკეთესო მომავალ ცხოვრებაში. დავამატებ, რაც მთავარია, ჩვენი ორგანიზაცია People in Need ეს არის ჩეხეთის მთავრობის მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამჟამად ახორციელებს ფიტოსანიტარული რეფორმის საინფორმაციო უზრუნველყოფას. ეს საინფორმაციო უზრუნველყოფა ხდება სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან შეთანხმებით და მასთან სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად კოორდინირებულად. განსაკუთრებით დიდ დახმარებას გვიწევდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ორი ძირითადი დეპარტამენტი. ერთი არის მცენარეთა დაცვის დეპარტამენტი, რომელიც გვეხმარებოდა ამ საქმის განხორციელებაში და მეორე არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები, რომლებიც განლაგებულია რაიონებში და ამ სამსახურების ხელმძღვანელები და მათი წარმომადგენლები ძალიან დიდ დახმარებას გვიწევდნენ ფერმერთა მიკვლევადობაში. ანუ ფერმერები, რომლებიც არიან რაიონში და რომლებიც ასე თუ ისე მჭიდროდ არიან დაკავშირებული სასოფლო-სამეურნეო წარმოებასთან, მხედველობაში გვაქვს სასოქონლო პროდუქციის წარმოება, ამ ფერმერებთან ურთიერთობების დამყარებაში და მათთან კონტაქტების ჩამოყალიბებაში ძალიან დიდ დახმარებას გვიწევდა განსაკუთრებით საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები რაიონული. მხედველობაში რა არის აქ, როდესაც ამ დახმარებაზე ვამბობ, ფერმერებთან როგორ უნდა მიხვიდე, მას ფერმერს შენთან ურთიერთობაში უნდა გაუჩნდეს ნდობის ფაქტორი და ეს სამინისტროს წარმომადგენლები ძალიან გვეხმარებოდნენ ამ ნდობის ფაქტორის ჩამოყალიბებაში. ფერმერებს ძირითადად ვეხმარებოდით ინფორმაციით, რომელიც ამჟამად უკვე არის ძალაში, ანუ ის საკანონმდებლო აქტები თუ ნორმატიული დოკუმენტები, რომლებიც უკვე ძალაშია, მხედველობაში გვაქვს ფიტოსანიტარია, რომელთან რაც ფიტოსანიტარიასთან არის დაკავშირებული და მეორე მოსალოდნელი ფიტოსანიტარული რეფორმები, რომლებიც უნდა განხორციელდეს მომავალში. და ამას ამ ფიტოსანიტარული რეფორმების ამ სამომავლო გეგმებს ჩვენ ვერაფრით ვერ ავცდებით. ეს, როგორც თქვენ ბრძანეთ, ბატონ დიმიტრი, 2026 წლამდე აი ეს რეფორმები, რომელიც დადებულია ევროპასთან ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების მიხედვით, ანუ ესენი ყველაფერი უნდა განხორციელდეს ჩვენ ქვეყანაში, უნდა მოხდეს დაახლოებით 83
კანონის და კანონქვემდებარი აქტის შემოღება, იმისათვის რომ მოხდეს ჩვენი კანონმდებლობისა და ევროპული კანონმდებლობის ჰარმონიზაცია და სინქრონიზაცია აი ამ საკითხებთან დაკავშირებით. თქვენი შეფერთვით კიდევ ორ სიტყვას დავამატებ იმისათვის რომ სრული წარმოდგენა იყოს. Როგორც გითხარით, ჩვენი ორგანიზაცია ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია პინი, მას მოკლე აბრევიატურა აქვს ესეთი. სრული გაშიფრით რომ ვთქვათ People in Need, ასე ქვია ჩეხურ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელსაც აფინანსებს ჩეხეთის მთავრობა და დიდი მადლობა უნდა უთხრათ მათ იმისათვის, რომ ეს ორგანიზაცია ჩვენთან ფუნქციონირებს. გარდა ამისა, ჩვენთან აი ამ პროექტის მიხედვით, გარდა პინისა ამ საქმეში მონაწილეობდა და გვეხმარებოდა თანადამფინანსებლის სახით USAID, რომელიც ეს ამერიკული ორგანიზაცია, რომელიც ასევე საქართველოში ძალიან დიდი რაოდენობით ახორციელებს სხვადასხვა პროექტებს, ეხმარება პროექტების განხორციელებაში და ჩვენ სამ შემთხვევაში ძალიან დიდ დახმარებას გვიწევდნენ აი ამ ფერმერთა ინფორმირების საქმეში და გვაფინანსებდნენ და ისინი ცდილობდნენ ერთგვარად სუ მუდმივად ყურადღების ყურადღება ქონოდათ აი ამ პროექტზე, როგორ მიმდინარეობს ფერმერების, გარდა ფერმერებისა, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების, სხვადასხვა კოოპერატივების, ინდმეწარმეების, შპსების ინფორმირება და რამდენად აღიქვავს მოსახლეობა ამ ფიტოსანიტარული რეფორმის საკითხებს. აი ძირითადად ეს. ჩვენი გადაცემა სახელი არის მოტივაცია. აი რა მოტივაცია აი ეს რეფორმები აძლევს ფერმერებს? რისი მოლოდინი უნდა კონდეს ფერმერს? მოგესალმებით, მოგესალმები ტელემაყურებლებს. მართლაც ეს მნიშვნელოვანი პროგრამა ხორციელდება და თქვენ აღნიშნეთ, ეს გულისხმობს ჩვენი ნორმატიული ბაზის მიახლოებას ევროკავშირის შესაბამის დირექტივებთან და იმ კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, სრულყოფაში მოყვანას, რაც ფუნქციონირებს ჩვენთან, დამატებით კიდევ მიღებას და საერთო ჯამში 86-მდე ნორმატიული აქტის მიახლოება უნდა მოხდეს და ეს პროცესი გაწერილია სამოქმედო გეგმაში, რომელიც დაიწყო 2014 წლიდან და 2026 წლამდე უნდა მოხდეს მისი შესრულება და ყოველწლიურად ევროკომისიის შესაბამის ქვეკომიტეტებში ხდება შესრულებული სამუშაოების განხილვა და ამ დრომდე დადებითი შეფასება არის მათი მხრიდან და მივდივართ გეგმის შესაბამისად. და ეს რას გულისხმობს? ანუ გულისხმობს ფიტოსანიტარიის სფეროში იმ საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას, რაც არსებობს დანარჩენ წამყვან მსოფლიოში, წამყვან ქვეყნებში, რაც უზრუნველყოფას მისცემს და ფერმერს იმისას, რომ მოხდეს ახალი ბაზრების ათვისება, კონკრეტულად ევროკავშირის ბაზარზე გასვლა და მათი პროდუქციის გატანა, ასევე მაღალი და ხარისხიანი სასოფლო-სამეურნეო კულტურების წარმოება და კარგი და მაღალი მოსავლის მიღება და რაც თავარია, უნებელი მოსავლის მიღება, იმიტომ რომ შესაძაც ჩვენ გვაქვს საუბარი სოფლის მეურნეობასთან, ჩვენ საქმე გვაქვს იგივე პესტიციდების გამოყენებასთან და პესტიციდების გამოყენება, იგივე რეგისტრაცია, მისი ხარისხის მონიტორინგი, მიმოქცევა ქვეყნის მასშტაბით, აღნიშნული საკითხები ასევე რეგულირდება ამ კანონმდებლობით და ძალიან მნიშვნელოვანია იგივე ფერმერი იყენებდეს ისეთ პრეპარატს, რომელსაც ექნება მაღალი ეფექტი, თავის დროზე იყენებდეს და რა თქმა უნდა სწორად იყენებდეს პრეპარატს, იმიტომ რომ ვიცით რომ ჩვენ პრეპარატების, ქიმიკატების არასწორმა გამოყენებამ ძალიან ცუდ შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს, როგორც მცენარეზე ფიტოტოქსიკური მოქმედებით, ასევე ზრულად დასაშვებ ნორმაზე მეტი ნაშთების დაგროვებით და ეს რა თქმა უნდა არ არის ასურული საბოლოო პროდუქტში და ეს რა თქმა უნდა მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ამიტომ მნიშვნელოვანია თითოეულმა ფერმერმა, როდესაც იგი მეურნეობაში ატარებს ესეთ სამუშაოებს და ვალდებულია ფერმერი, აწარმოოს ჩანაწერები. რა პრეპარატი გამოიყენა, რა ვადებში გამოიყენა, როგორი ხარჯვის ნორმით შეიტანა ეს პრეპარატი ამა თუ იმ კულტურაში
ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აგრონომის როლი და სპეციალისტის როლი. ფერმერმა უნდა კითხოს, რა საკვირველია პირველი პრობლემის იდენტიფიცირების მიზნით, რასთან აქვს საქმე და რის წინააღმდეგ უნდა დაგეგმოს ღონისძიება და ამის შემდეგ უნდა მოხდეს სწორი ღონისძიების დაგეგმა, იგივე სწორი პრეპარატის შერჩევა და ასევე სწორი ღონისძიების გატარება და ამ შემთხვევაში ექნება მას რა თქმა უნდა მაღალი შედეგი. ასევე პესტიციდების კუთხით ჩვენ იგივე ამ ევროკავშირთან მიახლოების პროგრამის ფარგლებში იყო ეგრეთ წოდებული გადაფასების პროგრამა და ჩვენ რეგისტრაციიდან ამოვიღეთ ისეთი ქიმიური ნივთიერებები, რომელიც შეფასთა გარემოზე ზემოქმედებით უარყოფითად, ნაკლები ეფექტი ჰქონდა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ და რაც თავარია ადამიანის ჯანმრთელობისთვის იყო საშიში. ამიტომ ეს პრეპარატები ჩვენ რა თქმა უნდა ევროკავშირის რეკომენდაციით და იმ შესაბამისი მრავალწლიანი კვლევებით, რაც ევროკავშირის შესაბამისი სტრუქტურების მიერ განხორციელდა, საერთოდ ამოვიღეთ ესეთი პრეპარატები ნუსხიდან და შეიძლება ითქვას, რომ აი საქართველოში რა პრეპარატებიც არის, შემოდის, ანუ ის რა თქმა უნდა არის სახელმწიფო რეგისტრაციაში გატარებული და რა თქმა უნდა პრეპარატს აქვს შესაბამისი პროცედურები გავლილი, რაც ესაჭიროება რეგისტრაციის დროს. დაურეგისტრირებელი პრეპარატი, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ვერ შემოვა და ასევე ესე ძალიან მნიშვნელოვანია იგივე პრეპარატების ეტიკეტირების დროსაც სავალდებულო გახდა, რომ ქართულად იყოს დატანილი საჭირო ინფორმაცია ეტიკეტზე, რაც უნდა იცოდეს რა თქმა უნდა ფერმერმა. იგივე სავაჭრო დასახელება, მოქმედი ნივთიერება, ხარჯის ნორმა, გამოყენების შედადობა, რომელი მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ მოქმედებს, რომელი კომპანიის მიერ არის ნაწარმოები და ასევე ვადები, როდის ანუ გამოშვების და გამოყენების ვადა. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ყოველთვის ფერმერმა ყურადღება მიაქციოს. და კიდე რა არის მნიშვნელოვანი, ფერმერის მიერ პრეპარატების შეძენა, ეს ეხება როგორც პესტიციდებს, ასევე აგროქიმიკატებს, უნდა მოხდეს სპეციალიზირებულ პუნქტებში, სპეციალიზირებულ მაღაზიებში, რადგან როდესაც არ არის სათანადო დაცული შენახვის პირობები, ქიმიკატები რა თქმა უნდა კარგავენ ფიზიკურ ქიმიურ თვისებებს და ანუ ისეთ ეფექტს ვეღარ ავლენენ. ამიტომ სასურველია ფერმერმა მიმართოს პირველი რჩევისთვის აგრონომს, კონსულტანტს, იქნება ეს სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელი თუ იქნება ეს კერძო სექტორიდან, და ამის შემდეგ მოახდინოს პრობლემის იდენტიფიცირება და შემდეგ პრეპარატის სწორად შერჩევა. ეხლა ჩვენ როგორ ვართ რაიონებში წარმოდგენილები? სააგენტო არის წარმოდგენილი რეგიონული სამართველოების სახით და თითოეულ მუნიციპალიტეტში ყავს ფიტოსანიტარი ინსპექტორი შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე და ასევე 2013 წლიდან სამინისტროს, ასე ვთქვათ, დაემატა სტრუქტურული ერთეული, ეს არის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურები, რომლებიც თითოეულ მუნიციპალიტეტში არიან წარმოდგენილი 4-დან 6-მდე თანამშრომლით და იქაც შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები ბრძანდებიან და ფერმე შეუძლია მათგან მიიღოს ის ინფორმაცია სიახლეების შესახებ, იგივე რაც ხდება პროექტები სახელმწიფო დაფინანსებით და საერთოდ ამ სფეროში რა ხდება და იგივე რჩევები ამა თუ იმ მეთოდის გამოყენებაზე თავიანთ სასოფლო-სამეურნეო კულტურებში. ასევე არის კერძო სექტორი და ფერმერთა მომსახურების ცენტრებში არიან კვალიფიციური აგრონომები და მათგანაც უნდა მიიღონ ფერმერებმა ინფორმაცია, რადგან სწორ გადაწყვეტილებას და სწორად ჩატარებულ ღონისძიებას აქვს რა თქმა უნდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. იმიტომ ჩვენ შეიძლება არასწორად გადავდგათ ერთი ნაბიჯი და ისეთი გამოუსწორებელი შედეგი მივიღოთ, რომ შეიძლება იმ წელს საერთოდ მოსავალი დავკარგოთ. ამიტომ ესეთ ნიუანსებს უნდა მოვეკიდოთ სიფრთხილით ყოველთვის და ავყვეთ, ასე ვთქვათ, იმ განვითარებას და იმ წინსვლას, რაც არის სოფლის მეურნეობაში და თქვენი ეთერი, თქვენი ტელევიზიით არაერთი გადაცემა და ეთერი მიძღვნილა, ასე ვთქვათ, ესეთ სიახლეებს და მნიშვნელოვანია, რომ ესეთი სიახლეები. ბატონიკა, დიდი მადლობა. ეხლა მე როგორც გავიგე, ეხლა 2026 წელს უკვე პრაქტიკულად
ყველა პროდუქტი წარმოებული საქართველოში იქნება შემოწმებული უნებლობაზე. Ехла, ну, ჯერჯერობით არ მოწმდება ეს, ხო? ჩვენ ბაზარზე. ანუ გარდამავალი პროცესი, რა თქმა უნდა, მოწმდება მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, ეხა რაც არსებობს ქვეყანაში და იგივე კონტროლის პროგრამის ფარგლებში, რომელიც მტკიცდება სოფლის მეურნეობის მინისტრის ბრძანებით, იგივე ჩვენი სამსახური შესაბამისი უფლებამოსილი სპეციალისტების მიერ ხდება ნიმუშების აღება სხვადასხვა მცენარეული წარმოშობის პროდუქტის და ხდება შემოწმება იგივე პრეპარატების პესტიციდების ნაშთებზე. ეს ყოველწლიურად ხდება, მაგრამ ეს მიმართულება უკვე მოექცევა იმ ჩარჩოში და იმ სტანდარტებში, რასაც გულისხმობს ანუ ევროკავშირის კანონმდებლობა. და ასევე ჩვენ პესტიციდების კონტროლს ვატარებთ ესეც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, კონტროლის პროგრამის ფარგლებში. ყოველწლიურად 350-მდე ნიმუშს ვიღებთ, დაახლოებით 500 ანალიზი კეთდება სხვადასხვა ადგილებიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით და შესაბამის აკრედიტებულ ლაბორატორიაში ხდება მისი კვლევა, თუ რამდენად შეესაბამება ეტიკეტზე მითითებულ, ასე ვთქვათ, მოქმედ ნივთიერებას ის პროცენტულობა, რაც უკვე ლაბორატორიაში იქნება გამოკვლეული. ამას, რა თქმა უნდა, ყოველწლიურად ვაკეთებთ და გავაგრძელებთ და როდესაც ხდება რაიმე ტიპის დარღვევა, რა თქმა უნდა, ჩვენ კანონმდებლობის შესაბამისად ვახდენთ ამაზე რეაგირებას, მათ შორის ესეთი ფალსიფიკაციის ფაქტებზე, ასევე მარკირების ფაქტებზე და ჩვენ თუ გადავხედავთ წინა წლების მონაცემებს შევადარებთ და ეხლანდელ მონაცემებს, რადიკალური განსხვავება არის იგივე ეტიკეტირების კუთხით, ანუ მასიურად ქართულად არის ინფორმაცია დატანილი პროდუქციაზე, რაც რასაკვირველია, პირველში ეს არის მომხმარებლისთვის და მისთვის უნდა იყოს გასაგები, აღსაქმელი ადვილად და მიიღოს სწორი გადაწყვეტილება პრეპარატის გამოყენების დროს და მიიღოს, რა თქმა უნდა, მაქსიმალური ინფორმაცია და ასევე ჩვენ ხედავთ, როგორი ფერმერთა ცენტრები არის რეგიონებში, ეს ევროპული დონის, ამერიკული დონის ფერმერთა მომსახურების ცენტრები, იგივე რაც მინახავს მე პირადად სხვადასხვა წამყვან ქვეყნებში, ესეთები გვაქვს ჩვენ რეგიონში. ანუ ეს არის იმის შედეგი, ანუ ეს არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს, ეს არის, რა თქმა უნდა, კერძო სექტორის მუშაობის შედეგი, მაგრამ ამით, რა თქმა უნდა, არ დასრულებული, ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და აი ეს გეგმა, რაც გვაქვს 2026 წლამდე, უნდა შესრულდეს და უნდა მოვიდეს სრულყოფაში ის ჩვენი არსებული კანონმდებლობა და ნორმატიული ბაზა ევროკავშირის შესაბამის საკანონმდებლო ბაზასთან და დირექტივებთან. ეხლა მკაცრად, როგორც ვიცი, მუშაობს კანონი ეს ფიტოსანიტარული სამსახური, როცა ეხება საქმე გატანაზე. მაგრამ მანამდე გატანაზე მივალთ, ჩვენ მე მინდა ყველა ჩვენ მაყურებელს უთხრა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ შემოწმდეს საბოლოო პროდუქტი. აი მაგალითად, ეხლა მოდის უკვე ახალი სეზონი, მოდის, შემოვა უკვე სათურებიდან კიტრი, წიწაკა, ბადრიჯანი, პამიდორი. რასაც მე ვიცი, რომ რა ხდება, შეიძლება დილით შეიწამლოს, ნუ ან დღე ეთითით ადრე, მაგრამ მეორე დღეს უკვე იკლიფება ეგ პროდუქტი და გადის ბაზარზე. ეს აუცილებლად უნდა შევმოწმოთ და იმიტომ ეს უკვე პროდუქტები, ეს კონცეროგენები იქნება ძალიან დიდი რაოდენობით ეს ნაშთებში, აი ამ პროდუქტებში. მაგრამ როგორ ხდება ახლა უკვე რასაც მოწმდება და რის გარეშე ჩვენ ვერ გავიტანთ საზღვარგარეთ ჩვენი წარმოებული პროდუქტი საქართველოში? ბატონო დიმიტრი, ამჟამად საქართველოდან საზღვარგარეთ გასატანი მემცენარეობის პროდუქცია ფიტოსანიტარული სერტიფიკატის გარეშე ვერ გავა. ეს არის სტანდარტი, რომელიც უკვე დაცულია, რომელსაც უკვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს საბაჟო სამსახურთან ერთად და საქართველოში წარმოებული ნებისმიერი მემცენარეობის პროდუქცია ექცევა აი ამ ფიტოსანიტარული კონტროლ ქვეშ და გაიცემა ექსპორტის ფიტოსანიტარული სერტიფიკატი იმ პროდუქციაზე, რომელიც გადის საზღვარგარეთ. ახლა, მნიშვნელობა არა აქვს
სასურსათო პროდუქცია ეს. ეს არის რაიმე ნედლეული, ეს არის სათესლე მასალა, ეს არის ნერგი თუ ნებისმიერი სხვა პროდუქცია, ყველა ექვემდებარება ფიტოსანიტარულ შემოწმებას. Და ფიტოსანიტარული სერტიფიკატის გარეშე ეს პროდუქცია საზოგადოებრივად ვერ გავა. Ეს არის პირველი ნაბიჯი, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი ნაბიჯი, რომელიც ჩვენმა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და ჩვენმა სახელმწიფომ განახორციელა იმისთვის, რომ ყოფილიყო პროდუქციის მიმოცვლა ევროკავშირის ქვეყნებს შორის, ევროკავშირის ქვეყნებთანაც და მსოფლიოს სხვა დანარჩენ მსოფლიოსთანაც. მაგრამ გარკვეული შეზღუდვები ამაში, რომელიც არსებობს, ეს შეზღუდვები დაკავშირებული არის პროდუქციის წარმოების პროცესთან. ყველა მეწარმე, რომელიც ჩვენთან საქართველოში აკეთებს, აწარმოებს რაიმე პროდუქციას, თუ ის გამიზნულია საზღვარგარეთ გასატანად, ეს პროდუქცია უნდა აკმაყოფილებდეს მიმღები ქვეყნის ფიტოსანიტარულ მოთხოვნებს, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი აქ აუცილებლად უნდა გავამართლოთ ყურადღება, რომ სურპრიზი არ იყოს მერე ბოლოში, როდესაც პროდუქტი დაბრუნდება უკან. აი მთავარი ის არის, რომ ეს პროდუქცია უნდა დამზადდეს ზუსტად იმ მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც არსებობს იმ პროდუქციის მიმღებ ქვეყანაში. Da amiton produktsiis mimghebi kveqnidan unda arsebobdes informatsia ra sakarantino დაავადებებ მცენარეთა რა საკანონმდებლო დაავადების ნუსხა გააჩნიათ მათ, რომ აი ამ ნუსხის გათვალისწინებით უნდა ხდებოდეს ჩვენ ქვეყანაში ამ პროდუქციის მიღება. აქ ერთი კითხვა არის. აი როცა შედის ევროკავშირში, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ევროკავშირზე და არის სხვადასხვა თქვათ ეს მოთხოვნა, თქვათ გერმანიაში შედის პროდუქტი ან საფრანგეთში. არის სხვადასხვა მოთხოვნები. თუ ერთი არის ევროკავშირი. ფიტოსანიტარული მოთხოვნები ყველა ქვეყანას აქვს საკუთარი. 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 იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში არსებობს გარკვეული ბუნებრივი პირობები, რომლებთან შესაბამისობაშიც უნდა იყოს ფიტოსანიტარული მოთხოვნები. ამიტომ ერთიანი, ესე იგი, მთლიანად მთელი ევროკავშირისთვის ესეთი რამე არ არსებობს. ყველა ქვეყანას აქვს საკუთარი და თითოეული ქვეყნის, ესე იგი, ფიტოსანიტარული მოთხოვნების გათვალისწინებით უნდა მოხდეს პროდუქციის გატანა საზღვარგარეთ. ამიტომ საჭიროა სწორედ იმ ქვეყნის ფიტოსანიტარული მოთხოვნების გათვალისწინება, რომელიც არის პროდუქციის მიმღები ქვეყანა. ეს არის ერთი ნაბიჯი, თავარი ნაბიჯი ეს საზღვარგარეთთან ურთიერთობის საკითხებში. რაც შეეხება მეორე საკითხს, რომელიც აქ უნდა დაინერგოს და საქართველოში უნდა მოხდეს ამისი, ესე იგი, უფრო დახვეწა და ერთ-ერთი ვალდებულება ევროკავშირთან თავისუფალი და ღრმა და თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების მიმართ, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში შიდა ბაზრისთვის უნდა დაინერგოს ფიტოსანიტარული დოკუმენტი, რა იქნება ეს სერტიფიკატი, იქნება საბუთი, იქნება თუ რამე, ამას უკვე კონკრეტიკა გადაწყვეტს იმის მიხედვით, რაც საჭირო იქნება. მაგრამ თავი ის არის, რომ მცენარეთა დაავადებების კონტროლი შიდა ბაზრისათვის აუცილებელია. ღვთისწყალობით ჩვენ მცენარეთა დაავადებები არ გვემართება. ისე როგორც მაგალითად ვეტერინარული დაავადებები შეიძლება 100-ზე მეტი დაავადება, რომელიც ადამიანზე თავისუფლად გადმოდის. მაგრამ ცენარეთა დაავადებები უზარმაზარ ენით აუწერელ ეკონომიურ ზარალს გვაყენებს ჩვენ და ამის ყველაზე ნათელი მაგალითია ეს ფაროსანა, რომელიც შემოიჭრა ჩვენ ქვეყანაში და რა ეკონომიურ ზარალი მოგვაყენა. ამაზე მე მგონი ბატონ ნიკოლოზი უფრო კარგად ილაპარაკებს, ჩემზე ბევრად უფრო მოხერხებულად იტყვის ამ საქმეს. რადგან შევეხეთ ფაროსანას. კი, მოკლედ მართლაც ბატონო დავითმა სწორად ზანა. და რამატო ფაროსანას რო დაავადებებიც რასაც. კი, ან მავნე ორგანიზმების კონტროლი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი ვალდებულება და ძირითად თავის ტკივილი არის ფერმერებისთვის, რადგან ვიცით, რომ ნებისმიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურას ყავს თავის მავნე ორგანიზმი, როგორც სოკოვანი, ბაქტერიული, ვირუსული, სხვადასხვა მწერი, ტკიპა, მღრნელი და ასე შემდეგ. საკმაოდ რავლად არის, რომელთა არ გაკონტროლებამ შეიძლება ძალიან დიდ დანაკარგებთან მივიყვანოს და ზოგჯერ 100%-იდან კი დავკარგოთ მოსავალი. ამიტომ მნიშვნელოვანია მათი კონტროლი და პირველ რიგში ცოდნა რა ხერხებით, რა მეთოდებით უნდა ვებრძოლოთ და რა უნდა გამოვიყენოთ, ხო? იგივე სხვადასხვა მეთოდი აქ არ არის მარტო
მე საუბარო გამოვიღოთ მხოლოდ ქიმიური მეთოდი, ამას რა თქმა უნდა არ ვამბობთ. აუცილებელია კომპლექსური მიდგომა და ინტეგრირებული დაცვა მცენარეების, რომელიც გულისხმობს როგორც აგროტექნიკური, ასევე ბიოლოგიური, ასევე თუნდაც ქიმიური საშუალებების გამოყენებას და იმ კომპლექს, რომ მნიშვნელოვნად დაიწიოს მავნე ორგანიზმების რიცხვმა და მათმა ზიანმა სასოფლო-სამეურნეო კულტურებში. იგივე ხა ბოლო ორი წელია ჩვენ მასშტაბურ ღონისძიებებს ვატარებთ ამ მავნებლის წინააღმდეგ. ეს არის აზიური ფაროსანა და დასავლეთ საქართველოში არის გავრცელებული და მისი ძირითადი მავნეობა ზუსტად აქ არის და მასშტაბური ღონისძიებები ხორციელდება მართლაც სახელმწიფოს მიერ. ეს მავნებელი სხვა მავნებლებთან შედარებით არის რთულად საკონტროლო. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს სხვა მავნებლებთან ბრძოლის ღონისძიების გამოცდილება და ეს ყველაფერი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხდებოდა წლების განმავლობაში და ეხაც გრძელდება. იგივე ამერიკული თეთრი პეპელა, იგივე კალიები აღმოსავლეთ საქართველოში ათასობით ჰექტარს ვამუშავებდით ამ მავნებლების წინააღმდეგ, მაგრამ ამ მავნებელს აზურფაროსანას აქვს განსხვავებული ბიოლოგიური თავისებურებები. იგივე იგი ძალიან კარგად ფრენს, მაღალი ადაპტაციის უნარი აქვს, სწრაფად მრავლდება, მაღალი რეპროდუქციულობის უნარი აქვს და მაგალითად ვიგეთ 250 კვერცხსდებს ერთი მავნებელი და წლის განმავლობაში ორი თაობა აქვს. ჩვენ შეიძლება ერთი ფაროსანასგან ვეგეტაციის ბოლოს, სეზონის ბოლოს მივიღოთ 30000-მდე მავნებელი. ამიტომ მისი პოპულაციის რიცხოვნობა ძალიან სწრაფად შეიძლება გაიზარდოს. მაგრამ იმ თავისებურებების ცოდნით, რაც აქვს ამ მავნებელს, ჩვენ მაქსიმალურ ეფექტს მიგვაღებინებს და იგივე ისეთი პრეპარატების გამოყენებით, როგორც მოქმედებს, რომელიც მოქმედებს მათზე და რომელთაც აქვს დაცვითი ხანგრძლივობა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი მავნებლის წინამდე, როგორც ფაროსანა, როდესაც მავნებელი მიგრირებს, ჩვენ მაგათად დავამუშავოთ ჩვენი ფართობი, მაგრამ მავნებელი კარგად ფრენს, 50-მდე კილომეტრი, კილომეტრ 50 კილომეტრამდე შეუძლია გადაადგილდეს და იფრინოს და შეიძლება სხვა ადგილიდან მოვიდეს ის 300-მდე მცენარით იკოვება, წარმოიდგინეთ, და იგივე შეიძლება იყოს ტყეში, შეიძლება სხვადასხვა მცენარეულ საფარზე. და ამიტომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ისეთი პრეპარატი, რომელიც ახალი მავნებლის მოსვლის შემდეგ დაიცავს მცენარეს და მასზე იმოქმედებს. არის ესეთი პრეპარატები, იგივე სინთეზური პირეტროიდების, ბიფენტრინის შემცველი პრეპარატები და მას აქვს დაცვითი ხანგრძლივობა 14 დღემდე და ანადგურებს როგორც იქ არსებულ მავნებელს, ასევე ახალი მოსული მავნებელიც, ასე ვთქვათ, არის ამ პრეპარატის ზემოქმედების ქვეშ. ასევე ძალიან კარგი მიდგომა გვაქვს ჩვენს პროგრამაში, იგივე ამერიკელი ექსპერტების რეკომენდაციებით და ჩვენი ეს ღონისძიებები მთლიანად არის მათი რეკომენდაციებით, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს კონკრეტულად ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ მავნებლის წინააღმდეგ ღონისძიებების და იგივე ეგრეთ წოდებული მოიზიდ და გაანადგურე მეთოდი, რაც გულისხმობს არა მთლიანად დამუშავებას პესტიციდებით, მთელი ნაკვეთის, არამედ გარე პერიმეტრზე დაყენებას სპეციალური ფერომონების, რომელიც იზიდავს ამ მავნებელს და კონკრეტული წერტილოვანი დამუშავებები შეიძლება მოვახდინოთ და ათასობით, ათიათასობით მავნებლის მოზიდვა ხდება ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე და შემდეგ მათი დამუშავება ძალიან კარგ ეფექტს იძლევა, მათი პერიოდული დამუშავება, იმიტომ ეს ფერომონი ან განსხვავდება, სხვადასხვა მოქმედების ხანგრძლივობა აქვს ერთი თვიდან სამ თვემდე და ამ ხნის განმავლობაში ის მუდმივად იზიდავს ამ მავნებელს. და იგივე შეიძლება ჩვენ გქონდეს ორგანული მეურნეობა, არ გვინდოდეს პრეპარატის გამოყენება, ქიმიური პრეპარატის გამოყენება ჩვენს სავარგულზე, ამიტომ ესეთი მეთოდითაც შეიძლება, რა თქმა უნდა, მავნებლის კონტროლი. კი, კი, მხოლოდ და იქ შესხურდება. იგივე ჩვენ შეგვიძლია მცენარეზე დავკიდოთ ეს და ის მცენარე დავამუშავოთ პერიოდულად და ბატონად იმას სწორაზანა. ანუ ეს ამ სცენარისგან ჩვენ უკვე აღარ უნდა ავიღოთ, რა თქმა უნდა, მოსავალი და პროდუქტი, რადგან იქ მრავალჯერად გამოყენებით, რა თქმა უნდა, პესტიციდი იქნება დიდი რაოდენობით. მაგრამ იმ ერთი სცენარის გაწირვით, ასე ვთქვათ, ჩვენ გადავარჩენთ ჩვენ სხვა სცენარებს. ასევე არის ძალიან კარგი მიდგომა, ბადეები არის სპეციალურად ქართულად დამუშავებული ინსექტიციდით, უკვე 6 თვის განმავლობაში ახდენს ის ქიმიური პრეპარატის
გამოშვებას ბუნებაში, მიხედავთ იმისა, როგორი ამინდობრივი კლიმატური პირობები იქნება, იქნება ნალექი, იქნება მზიანი ამინდები თუ ამჟამად, ექვსი თვე ინარჩუნებს ეს მოქმედების ხანგრძლივობას და მას ეყენდება ეს ფერომონები და მუდმივად იზიდავს და ხუთწამიანი კონტაქტი არის საკმარისი მავნებლის, რომ 48 საათში მოახდინოს მისი სიკვდილი. თუ მეტი ხანი დააყოვნებს, ასე თქვა, ესე დამუშავებულ ზედაპირზე, რა თქმა უნდა, სიკვდილიანობაც უფრო ადრე დადგება და ჩვენ ახლა უკვე ნელ-ნელა იწყება, ასე თქვა, ამ მავნებლის აქტიურობა ტემპერატურის მატებასთან ერთად, ჩვენ ეთერამდე ქონდა საუბარი და დაიწყეთ ხოლისებს. ბადონიკა, აი ხო აი პრაქტიკული რო გავიდეთ აი პრაქტიკულ საკითხებზე. აი ხლა იწყება ნუ დაიწყო უკვე სეზონი და აი კონკრეტული ავიღოთ მაგალითი არა მავნებელი ავიღოთ თხილი რასაც ხა დასავლეთ საქართველოში ძალიან დიდი ის მოსავლის პრობლემა იყო მაგრამ იქ არამატო აზიური ფაროსანა იმოქმედა იქ იმოქმედა სიდამპლეები ნაცარი ანუ სხვა სოკოვანი დაავადებები და აი ეს თქვენ რო ახსენეთ ინტეგრირებული სქემა ინტეგრირებული პროგრამა და ჩვენ ახლა აი ამ კვირაში დავაყენეთ ერთ-ერთ სოფელში სადემონსტრაციო ნაკვეთი, სადემონსტრაციო წდა იქ ვატარებთ. მაგრამ ისაა არის საინტერესო, რომ საერთოდ აი შეწამლის კულტურა არ არსებობს ზოგიერთ სოფლებში და შესაბამისად როგორ უნდა გავაკონტროლოთ, როცა აპარატი არ არის სახლში. და ანუ ეს თქვენ როგორ აპირებთ ამ ინფორმაციის გავრცელება და გეგმები გაქვთ? რა თქმა უნდა კონკრეტულ გეგმებზე და ძალიან მნიშვნელოვანია მიღებული იყოს თხილის მოსავალი, რადგან ეს ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ძირითადი საექსპორტო მცენარეული წარმოშობის პროდუქტია და ბევრი ოჯახისთვის ეს არის შემოსავლის წყარო, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში. და საერთოდ ჯამში ჩვენ სადაც 60000-მდე ჰექტარი გვაქვს თხილის, როგორც დასავლეთ ისევე აღმოსავლეთ საქართველოში. არის აქ პრობლემები, ვიცით, და არის იმ მავნე ორგანიზმების, ასე ვთქვათ, დიდი რიცხოვნობით გამოწვეული და მრავალფეროვნებით ასე ვიტყოდი, რომელთაც შეუძლია საერთოდ განადგურონ თხილის მოსავალი. იგივე ცოტა წინ გადავალ, ესე იგი 2012 წელს დაუბრუნდები, ასე ვთქვათ. მეცნიერებათა აკადემიის მიერ ჩატარდა ანალიზი და დაახლოებით 50-მდე სოკოვანი დაავადება გამოვლინდა თხილის კულტურაში, რომლებსაც შესაბამისი პირობების დადგომისთანავე შეეძლოთ, რა თქმა უნდა, გავრცელება და ეპიფიტოტია და დიდი ზიანი მიეყენებინათ. ასევე დაემთხვა და შემოვიდა უკვე 2016 წლიდან აზიური ფაროსანა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე და ამ მავნებლების, ანუ ასე ვთქვათ, ესეთმა მაღალმა რიცხოვნობამ და გავრცელებამ გამოიწვია ის შედეგი, რაც გვაქვს, ანუ თხილის კულტურაში. გამოიწვია მათთან, ვინც არ ჩაატარა, ანუ ეს არის, ანუ აქ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ღონისძიებები, ვინც არ ჩაატარა, იქ გახდა ეს პრობლემატური, რადგან როდესაც ატარებს ფერმერი ღონისძიებებს იმ დაცვითი სქემის მიხედვით, რომელიც ასევე ჩვენ სამეცნიერო კვლევით ცენტრთან ერთად გავორცელეთ მოსახლეობაში, იქ ჩართულია, ასე ვთქვათ, იმ სქემაში სხვადასხვა პრეპარატები, სხვადასხვა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ და ამ სქემის შესაბამისად, ვინც მინიმუმი მაინც გააკეთა, მას რა თქმა უნდა ჰქონდა შედეგი, მოსავალი მიიღო, კარგი მოსავალი მიიღო. ეხლა კონკრეტულად რას ვაპირებთ წელს და ანუ ცოტა იქითაც ვიტყვი, ანუ წინა წლებში რა გავაკეთეთ ჩვენ სახელმწიფო მუსასყიდლოდ გადასცა 230000 ლიტრი პრეპარატი, რომელიც მავნებლების წინააღმდეგ უნდა გამოეყენებინათ, ასევე ფერომონი ეს აზიურ ფაროსანაზე იყო, რა თქმა უნდა, მიზანმიმართული, მაგრამ მარტო ამ პრეპარატი ჩვენ ვერ დავიცავთ იგივე სოკოვან ორგანიზმისგან, იგივე ბაქტერიული ორგანიზმისგან, ხომ მცენარეს, იმიტომ რომ არ აქვს მას ესეთი მოქმედება, ამიტომ უნდა იყოს კომპლექსული, რა თქმა უნდა. უბრალოდ რომ გავაგებინოთ ამ ჩვენ მაყურებელს, რომ ეს დაავადება ეს დღეს კი არ გავრცელდა, ეს დაავადება ვრცელდებოდა, უბრალოდ მასივები არ იყოს, ისეთი მასივები, მაგრამ ეხლა როცა ყველამ დაიწყო თხილის გაშენება, უკვე შეიქმნა მასივები და ეს არის საჭმელი ამ დაავადებისთვის. აბა ვაშე არ შეიძლება ერთი დღე და როგორ შეიძლება ქეცი და მე დაკარგო მთელი წელი.
აი რამდენჯერ წამლოთ მაგალითად თქვენ თქვენთან რამდენჯერ იწამლება ვაშლი აი თუ გაქვს ნალექიანი გაზაფხული წამლობა ხდება ყველა 5 დღეში 7 დღეში ერთხელ როგორც თვითონ პრეპარაცია მითითებული და თუ კარგი ამინდები გაქვს 10-12 დღეზეც გადადის ну шаршан მე მაქვს ჩანაწერები წლები ამ ჩანაწერებს ვაკეთებ და шаршан მაგალითად დამჭირდა 15 წამლობა 15 წამლობა სრულებით დაშვებულია იმიტომ რომ მე მაქვს ურთიერთობა როგორც უკრაინელთან ამშობლებთან ისე ჰოლანდიელთან ამშობლებთან და პოლონელებთან და ერთო პოლონელმა მითხრა 30 ჯერ წამლითო ეხლა უკრაინაში ვიყავი 27 ჯერ წამლითო და მე გამიკვირდა ну იმიტომ რომ იქ უკვე ისეთი მასივები არის მაგალითად პოლონეთში ხო ველოდები ჩვენ სპეციალისტებს იქ კრიზისი არის და ძალიან ბევრი სრულველი სრულველები არის რომ ჩემოვიდნენ საქართველოში და ეძებენ სამსახურს და ზუსტად ჩვენ გვჭირდება ეს აგრონომები აი ანუ მწოდნეები უბრალოდ ის თქმა მინდა რომ ეს პატარა რეგიონში 40000 ჰექტარი ვაშლი ანუ მარტო ვაშლი არის იგივე ავიღოთ იმაში ვენახში ალაზნის ველზე იქაც არის 12-15 წამლობა იმიტომ რომ ჭაქს სხვანაირად ვერ გააჩერებ მაგრამ ეხლა რასაც მე დავესწარე იმაში სამეგრელოში არც ეხლა არ წამლავენ და რა თქმა უნდა ფუჭდება მოსავალი. რისგან ფუჭდება? კი ეხლა არის ისეთი უკვე ტალღარი ფაროსანა, მაგრამ რეალურად აფუჭებს სიდამპლე, აფუჭებს ნაცარი და მე საბოლოო ჯამში ჩვენ გვაქვს დაკარგული მოსავალი და არის დიდი ზიანი ფერმერისთვის. და აი ეს უგავძლოთ მე იმიტომ რომ ეს მინდოდა მე თქვა რომ დაავადება ისე არ მოხდა რომ ის ცელდებოდა უბრალოდ ეხლა ავიდა პიკზე ჩვენ თუ არ დავიწყებთ მაგისი გაკონტროლება ჩვენ დავკარგავთ თხილის კულტურა დასავლეთ საქართველოში იმიტომ რომ იგივე ფერმერები ანუ საუბარშიდაც ეხლა ჩვენ მუდმივ რეჟიმში გვაქვს რა თქმა უნდა კომუნიკაცია მათთან და იქავარ ჩვენ სპეციალისტები წარმოდგენილი ანუ ამბობენ ხომ არის ესეთი აი ადრე არ იყო არ ჭირდებოდა წამლობა და ეხლა ჭირდება ხო ანუ არ ჭირდებოდა კი მაგრამ ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ იგივე ესა არგუმენტები და ანუ ესეთი მასიური გაშენება უკვე ბაღების და უკვე იქ ინფექციის არსებობა უკვე წინაპირობა აქ არის დიდი ფართობი ის მავნე ორგანიზმი იქ დასახლდა იქიდან არ სადარწავა თუ ჩვენ არ დავიცავთ სცენარის ის მუდმივად დააზიანებს და იმიტომ ჭირდება იგივე აღნიშნეთ თქვენ იგივე ხეხილოვან კულტურებს შესაბამისი ღონისძიებების გატარება იგივე ვაზ იგივე კარტოფილს და ასე შემდეგ სხვა სხვა კულტურებს იგივე ხა მავნებელთან დაკავშირებით აი როდესაც ხშირ შემთხვევაში ხდება ამ მხოლოდ ამ მავნებლისთვის მიწერა იმ ზიანის რაც არის სასოფლო-სამეურნეო კულტურებში ეს არის საკმაოდ დიდი ზომის წერი, კარგად ჩანს და შეგვიძლია დავაბრალოთ ასე თქვა. იგივე ხა მე მაგალითს ვიტყვი კვირტის ტკიპა თხილის, რომელიც არ ჩანს შეუიარაღებელი თვალით და ჩვენ რო ნახოთ მიკროსკოპში, ესე იგი დაახლოებით 30000 ტკიპა იმყოფება ერთ კვირტში, რომელიც არ ჩანს ვიზუალურად და თუ ადამიანმა არ იცის შეიძლება ისიც ფაროსანას დააბრალოს მისი დაზიანება. ამიტომ რა თქმა უნდა ცოდნა საჭირო და ღონისძიების გატარება. ხო ფაროსანა დიდი თვილთი აიღო ხო ტკიპის თვილთი დაავადების თვილთი. კი და ანუ ეხლა მიმდინარე წელს ანუ ჩვენ ღონისძიებები რაც დავიწყეთ ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას უწევ საქართველოს მთავრობას ამერიკის მთავრობა კონკრეტულად კი ამერიკის ეკონომიკური განვითარების სააგენტო USAID რომელიც დღიდან პირველი ჩართულია ამ ღონისძიებებში როგორც მატერიალურ-ტექნიკური დახმარებით ასევე ჩვენ არაერთი წამყვანი ექსპერტი პროფესორი ყავდა მოწვეული საქართველოში იგივე ჩვენ გადავეცით ადგილობრივ თვითმართველობას ზურგსაკიდი აგრეგატები ამისთვის რომ ეს თხილის კულტურაში უნდა იყოს გამოყენებული და ასევე მიმდინარე წელს გეგმავთ და ეს გაჟღერდება ესე იგი მომავალ კვირას დაგეგმილი არის ზუგდიდში შეხვედრა თხილის წარმოებელთა ასოციაციის ორგანიზებით ასევე კომპანია აგრიჯორჯის ორგანიზებით და იქ 500-მდე თხილის წარმოებელი ფერმერი, წარმატებული ფერმერი დაესწრება, რადგან მათ ყავთ წევრები ასოციაციას და ძალიან კარგი შედეგი აქვს იმ ფერმერს, ვინც ჩაატარა ღონისძიება. ღონისძიება იგივე გულისხმობს მწვანე ოპერაციებს, გასხვლა ფორმირებას, ბუჩქების
სასუქები შეტანას, როგორც მინერალური, ასევე ორგანული სასუქები და ასევე მცენარეთა დაცვითი ღონისძიებების ჩატარებას. ამ კომპლექსური ღონისძიებების გატარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება კარგი შედეგი და მაქსიმალურად ყველა არხით უნდა ვეცადოთ, რომ ფერმერამდე მივიდეს ეს ინფორმაცია და კონკრეტულად ეს ტელევიზია ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ამ კუთხით და მეც მადლობა მოწვევისთვის და რომ გვაქვს ამის საშუალება, რომ აქედან ვისაუბროთ ამ პრობლემებზეც. ერთადერთი მე მინდოდა დამატება, რომ აი ხლა მაგალითად ამბობენ, რომ აი ხლა ფაროსანა გამოვა მაისის შუარიცხვებში. Ну, მე მგონი არავინ არ იცის, როდის გამოვა ფაროსანა, იმიტომ რომ ეს არის დამოკიდებული ის მე მგონი წერა კითხვა არიცის და ის კალენდარი ატკიდია, ხო, არ უყურებს, ხო და როგორც კი შესაბამისი. Ანუ მე ის თქვა მინდა, რომ აი ეს თქვენი თქვენი ეს წერტილები, საინფორმაციო ცენტრები რეგიონებში, მე მგონი უნდა უფრო კიდემ ჭიდრო კონტაქტი ჰქონდათ მოსახლეობასთან და იყოს აი სამსახური როგორც პროგნოზი და სიგნალიზაცია. Unda amushavdes ro uke iqavit mzat uke farosana gamodis da pilodik sakarmitamo nakvetchi gamosuli sakhlebidan tavsafaribidan is farosana unda davichirot manamde is gadava uke savargulebshi uke garet ki getakhovit zalyan mishelovania na informatsiis khona fermerebistvis igive chven dges saubrobt asvtkat am საკანონმდებლო ცვლილებებზე, ფიტოსანიტარიაზე, კონკრეტულად კი ამ შემთხვევაში უკვე მავნე ორგანიზმებზე და მათთვის სწორი ინფორმაციის ქონას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ეხლა რაც შეეხება ამ მავნებლის გამოსვლას და მის წინამდე ღონისძიების დაწყებას, რა თქმა უნდა, ის არ არის კონკრეტულ ვადაზე დამოკიდებული, ან თვეზე, ან დღეზე, რომ ამ დროს გამოვა მავნებელი. აქ მისი ბიოლოგიური თავისებურებიდან გამომდინარე ორ ფაქტორს აქვს მნიშვნელობა, ეს არის ტემპერატურათა ჯამი და ასევე ეს არის დღის ნათების ხანგრძლივობა. როდესაც საშუალო ტემპერატურათა დღიური ჯამი გადააჭარბებს უკვე 15 გრადუს ცელსიუს, ეს მავნებელი იწყებს ეტაპობრივად გამოსვლას და ეტაპობრივად, ანუ ეს არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი და რთული მისი კონტროლის საქმეში, რომ ერთად არ გამოდის მოზამთრეობის ადგილიდან. შეიძლება თვე ნახევარი ორი თვე გაგრძელდეს ეს პროცესი და ამიტომ ერთი კონკრეტული ადგილი თუ დავამუშავოთ, ჩვენ შეიძლება მეორე ან მესამე დღეს ისევ მოგვიწიოს იმის დამუშავება, თუ ისეთ დამცავ პრეპარატს არ გამოვიყენებ. და ასევე მავნებლის, ანუ გამრავლების საქმეში და დღის ნათების ხანგრძლივობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ 14 საათზე მეტი არ არის დღის ნათების ხანგრძლივობა, ის კვერცხების დებას არ იწყებს ეს მავნებელი. ამიტომ ამის თქმა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, უპირატესობა იქნება ფერმერებისთვის. იგივე ჩვენ ახსენეთ ჩვენი წარმომადგენლები, სააგენტოს წარმომადგენლები და იგივე საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურების წარმომადგენლები, ასევე არსებობს ცხელი ხაზი, სადაც ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ასე ვთქვათ ჩვენს მუშაობას, 15.01-ზე შეუძლია ნებისმიერმა დაინტერესებულმა პირმა დაარეკოს და მიიღოს ინფორმაცია და ეხლა ჩვენ კონკრეტულად როგორ საზღვრავთ მავნებლის ღონისძიებების დაწყების ვადებს, ჩვენ ვათავსებთ სპეციალურ ფერომონებს, რომელიც იზიდავს ამ მავნებელს და ყველა სოფლის დონეზე მოხდება, როგორც ორი წელი ხდებოდა ეს ამ ფერომონების განთავსება და თითოეულ სოფლის დონეზე გვექნება ჩვენ ინფორმაცია, როდის გამოვიდა ეს მავნებელი და როდის არის ღონისძიების ჩატარების ვადები. შეგვიძლია მომენტალურად ეს გავარცხოთ ეს ინფორმაცია, რომ უკვე იყავით მზად, რა უნდა გააკეთოთ და ასე შემდეგ. ბატონო, ეს იგი ჩვენ ახლა მოვისმინეთ რა ვიცით, ესე იგი რა ვალდებულება გვაქვს ჩვენ ქვეყანას, რა ესე რეფორმები ტარდება ჩვენთან. ჩვენ დიდი მადლობა თქვენ ორგანიზაციას, რომელიც აუცილებს ამ ინფორმაციას და თქვენს ფერმერი ბზანებით, მეც ფერმერი ვარ და აი მე ნუ ვიცი ხო ეს რა სიკეთეს მოგვიტას, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს, აი თქვენ რა სიკეთეს ხედავთ, რომ ტარდება ეს რეფორმები როგორც შიდა ბაზისთვის, აგრეთვე გატანისთვის. შეიძლება ამ ახალ პროექტს ამ ფიტოსანიტარს მე მომხრე ვარ ამისი და რატო ყველაზე მთავარი შეიძლება ისე გამომივიდეს, მაგრამ ამას მე ვიტყვი, თუ კი უცხოეთში უნდა გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია და ფიტოსანიტარს უნდა შემოწმდეს და უცხოეთის ქვეყნებს, უცხოეთის ხალხისთვის უნდა გავიდეს უკვე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, რატო არ უნდა შემოწმდეს ჩვენთანვე და რატო არ უნდა მივიდეს ქართველ მომხმარებლამდე შემოწმებული სუფთა პროდუქტი.
ну ჩემი საზრით ეს დანერგვა ამ ფიტოსანიტარულ პროექტისა და ამ ყველაფრისა უნდა დაიწყოს ცოტა დიდი ფერმერებისგან, იმ შეფესებებისგან, რომლებმაც გააშენეს ახალი ინტენსიური ბაღები, თუ ინტენსიური ვენახები, თუ მისდევენ დიდი რაოდენობით ბოსტანს აწარმოებენ და ამის მიხედვით გადავიდეს უკვე მცირე ფერმერებამდე. რაც შეეხება გაკონტროლება უკვე ახალი ტექნოლოგიების მიხედვით გაუადვილდა ფერმერს, იმიტომ რომ როცა გაქვს წვეთოვანი სისტემა, იქ ყვების დაცვა შეგიძლია უმაღლეს დონეზე. როცა ბახში შესხურებას აკეთებდა, წამლობას აკეთებდა, შედიხარ იმ საგექტრო ნორმით, რომელიც მითითებულია იმ ბრენდირებულ წამალზე, რომელიც დაც უნდა გამოიყენო, ესე იგი იქ ფიტოსანიტარული ნორმაც დაცულია. მაგრამ როცა ფერმერი და გლეხი, პატარა მცირე ფერმერი წამლის ელემენტარული ძველი მეთოდით, იქ ის უფრო ვერ დაიცავს. ამიტომ გამომდინარე აქედან, რომ ის ფერმერი თვითონვე მივა, ის პატარა ფერმერი თვითონვე მივა იმ დასკვნაზე, რომ უნდა გამოიყენოს ეს პრეპარატები ესე, როგორც იყენებს დღევანდელი თქვა დიდი ფერმერი და ეს ყველაფერი ნელ-ნელა დაინერგება, იმიტომ რომ როცა დაიწყო პირველად წვეთოვანი სისტემა და თვითმასწავლებლობის სწავლება, უკვე ძალიან ბევრი ფერმერი, მცირე ფერმერი, აი 1 გექტარიანი, გექტარნახევრიანი, 2 გექტარიანი უკვე გადავიდა წვეთოვან სისტემაზეც, თვითმასწავლებლობის სწავლებაზეც და აქედან ჩვენ უკვე შეგვიძლია ფიტოსანიტარული ნორმების დაცვაც გავაკონტროლოთ. ერთი პატარა ის მომენტი, კიდე ლოდინის პერიოდი არსებობს. ლოდინის პერიოდი მაგალითად ბევრს ეშლება და მოქმედების სვადა და ლოდინის პერიოდი ერთმანეთში ერევა. ნუ მოქმედების სვადა ზოგ პრეპარატსა აქვს 15-20 დღე, მაგრამ ლოდინის პერიოდი 40 დღე. და ეს ერევა და ეს ძალიან ცუდია, წეღან ბატონმა დიმიტრიმ ბზანა, რომ აი ეს ახლა უნდა გაკონტროლდეს, ყველაზე მთავარი ეს სათბურები, საიდანაც ეს კედრი და პომიდორი და წიწაკა წამოვა, იმიტომ რომ უწერია ლოდინის პერიოდი 40 დღე და პესტიციდებს გამოიყენებენ 5 დღის წინ. ეს პრეპარატი გამოვა. აი ამისი შემოწმებას თუ მოხდება და ამისი ძალიან კარგი იქნება. ბატონებო, ესე იგი ამ ფიტოსანიტარიასთან დაკავშირებით რამოდენიმე ინფორმაცია, რომელიც დამატებით მინდა მოგაწოდოთ. ჩვენი პროექტის ფარგლებში მოხდა აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში 700-ზე მეტი ფერმერის, კონკრეტული ფერმერის ინფორმირება. 100-ზე მეტი შეპესესა და კოოპერატივის ინფორმირება. ჩვენი პროექტის ფარგლებში ჩვენი გადაწყვეტილება იყო ეს და სხვათაშორის მოგვიწონეს, რომ დიდი ურთიერთობები, ესე იგი უпростоრად, უფრო ინტენსიური ურთიერთობები დავამყარეთ ფერმერთა მომსახურების ცენტრებთან. და გორის ზონა, სადაც ბატონი ავთანდილი მოღვაწეობს, მაგ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ცენტრი, სადაც ხდება, ესე იგი აგროკულტურების როგორც მოვლა, მოყვანა, რეალიზაცია და ასე შემდეგ და ამ ცენტრში გავრცელებული ინფორმაცია ყველაზე უფრო სწრაფად ვრცელდება ფერმერებს შორის. ამიტომ ბატონ ავთოსთან სამსახური არის აგროქართლი, მასთან მქონდა ძალიან ინტენსიური ურთიერთობა და აი ეს ბროშურები, საინფორმაციო ბროშურები, რომელსაც ჩვენ ვიყენებდით ფერმერების ინფორმირებისათვის და უტოვებდით მას მათაიმ ბროშურებს იმისთვის, რომ ახლა ზეპირად გაგონილი სხვათაშორის მეცნიერებს აქვს გამოკვლევა, სადღაც 10% რჩება ადამიანის გონებაში და ანარჩენი იფანტება ისე და აი ეს ბროშურები სპეციალურად მომზადებულია სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ, რომელშიც ჩადებულია ეს ყველაფერი, მთელი ეს ინფორმაცია, სხვათაშორის ძალიან კომპაქტურად და ძალიან გასაგებ ენაზე არის ეს ყველაფერი გაკეთებული და ამას ფერმერებს ურიგებდით, აბსოლუტურად ყველა ფერმერებს. როგორც ინდივიდუალური შეხვედრების დროს, ასევე public meeting-ების ჩატარების დროს და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს ბროშურები მიგვეწოდეთ. ბროშურების მცირე ნაწილი კიდევ რაღაც გარკვეული რაოდენობა ბატონ ავთანდილთან დავტოვეთ ჩვენ და სხვაგანაც ვტოვებდით ამას, რომ ფერმერი რომ მოდიოდა, რომელიც უფრო დაწინაურებული, ესეთი უფრო ყურადღებიანი ფერმერია, აი იმისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი, რომ აი ეს ბროშური აიღო და მასში მოცემული ინფორმაცია მისთვის საცნაური ყოფილიყო. ჩვენი პროექტი მთავრდება მარტის ბოლოს. მარტის შუა რიცხვებში სავარაუდოდ 12 მარტს უნდა ჩატარდეს შემაჯამებელი კონფერენცია
აი ამ კონფერენციაზე უნდა გაჟღერდეს ყველა ის დადებითი და უარყოფითი საკითხები, რომელიც დაკავშირებული იყო ფიტოსანიტარული რეფორმის გავრცელებასთან. Da fitosanitarul reformi și să am informații și gărțele băs, ra șeizleba, gărțeleba mogues. Am și să avem tliana tikneba, canhilba am conferențiaze, zan da interese bulivar, trom conferenția, chatardes, parto chartulobit, rogor tkveni televizii, sa se vezi hoa televizie, bi, can se cutrib nișnuloba, grom s-o pismă un abisam ministru, ecos, am și intensivura chartuli, aseve permere, bi, aseve cooperative, bi, aseve șepese, bi, anu, ეს უნდა მოხდეს ამისი ფართო განხილვა და მარტის თვეში გვაქვს ეს დაგეგმილი. Უფრო მეტი კონკრეტულობა რო იქნება ესე იგი, მაშინ უკვე ისევ თქვენ მოგმართოთ ბატონო დიმიტრი და თქვენის დახმარებით ალბათ შეიძლება ესე ამ ინფორმაციის გავრცელება დასაშვები იყოს. აი ეს იყო მთელი ძირითადი რაც მე მინდოდა ამ ფიტოსანიტარიასთან დაკავშირებით მეთქვა და შემი პირადი აზრია და ვინც შემ გარშემო კოლეგები არიან და ისე რომ ეს ძალიან საჭირო საკითხია. Და ფერმერების წინასწარი ინფორმირება ეს ის ბედნიერი შემთხვევაა, როდესაც ინფორმირება და ინფორმაციის გავრცელება წინ უსწრებს იმ პრაქტიკულ დანერგვებს, რომელიც მოხდება და ეს მოეხმარება ფერმერებს, რომ ესე იგი რაღაც პანიკური ისინი არ გაჩნდეს. Იმედი მაქვს რომ ესეთი რამე არ იქნება და ეს ნამდვილად მოეხმარება და ეს ბევრ რამეში კიდევ სხვა რამეში მოეხმარება, იმიტომ რომ რას წარმოადგენს, რას საშიშროებას წარმოადგენს სხვადასხვა დაავადებები ეს მცენარეული კულტურული მცენარეთა დაავადებები, რას საშიშროებას წარმოადგენს, ეს ნამდვილად მოეხმარება. Anu, ფაქტიურად მოხდება იმის შესახებ ინფორმირება, რაოდენ დიდ ყურადღებას აქცევენ მცენარეულ დაავადებების კონტროლს ევროპის ქვეყნებში, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ პროექტის წარმოქმნა უშუალოდ დაკავშირებულია 2014 წელს ევროპასთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების დადებით, სადაც გათვალისწინებულია, რომ გათვალისწინებული იყო, რომ ჩვენთან აუცილებლად უნდა დანერგილიყო, anu ცხოვრებაში გატარებულიყო ფიტოსანიტარული კონტროლის შემოღება საკმაოდ დიდი ესეთი დიდი მასშტაბით. მადლობთ. დიდი მადლობა. მე ეს დავამატებდი, რომ ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობას ვიწყებთ სოფსმეურნეობის და გარემო დაცვის სამინისტროსთან ინფორმაციის გაცვლებაზე. პრაქტიკულად ყველა ღონისძიებები, რაც ეხება იმ მინიმალური, რაც როგორც იქნება უნდა იყოს გასვლა გაკეთებული, როგორ უნდა იყოს რა არის ინტეგრირებული პროგრამები, სქემები და ყველა კულტურისთვის ჩვენ გავაკეთებთ ცალკე გადაცემები. Da, ეს რასაც იქნება მონიტორინგი და მე სიგნალიზაცია რა როდის უნდა მოხდეს ჩვენ ვესტები დროულად მოგაწოდოთ. Დიდი მადლობა, მოვალ შეხვედრამდე.